გიორგი შანიძე თავისუფალია რუსული კანონის წინააღმდეგ საპროტესტო აქციების მონაწილე, რომელიც ოცნების ხელისუფლებამ გაასამართლა და 4-წლიანი პატიმრობა მიუსაჯა საქართველოს პრეზიდენტმა შეიწყალა. პოლიციამ გიორგი შანიძე მასშტაბური სახალხო პროტესტის დროს სათვალთვალო კამერის დაზიანების ბრალდებით დააკავა, მოგვიანებით კი მას ბრალი წაუყენეს კანაფის მოყვანისთვის. სასამართლო კლანმა კი შანიძეს კანონით გათვალისწინებული ყველაზე მკაცრი სასჯელი შეუფარდა და ციხეში გაუშვა. ნინო ჟიჟიეშვილი შემოგვიერთდება ახლა პირდაპირ ეთერში და მასთან განმაგწობ საუბარს. ნინო, დატოვა თუ არა საჯელ აღსრულების დაწესებულება უკვე გიორგი შანიძე? თიკო, გიორგი შანიძე უკვე სახლშია, ჩვენ ახლა ვიმყოფებით მისი მშობლების საცხოვრებელ სახლში. აქ ნელ-ნელა იკრიბებიან მისი ნათესავები, ახლობლები და ადამიანები, რომლებსაც ბუნებრივია უხარიათ მისი თავისუფლება. საათ ნახევრის წინ დატოვა გიორგი შანიძემ დაახლოებით საპატიმრო. რამდენადაც ვიცით, მისმა ოჯახმა გუშინ მიმართა სალომე ზურაბიშვილს შეწყალების თხოვნით და დღეს სალომე ზურაბიშვილმა შეწყალების აქტს უკვე ხელი მოაწერა. ჩვენთან ერთად იმყოფება ცხადია თავად გიორგი შანიძეც. გიორგი, როგორია თქვენი პოზიცია და ელოდით თუ არა რომ ასე მალე შეგიწყალებდათ საქართველოს პრეზიდენტად? ველოდი, ნუ იმედი მქონდა რა თქმა უნდა, მაგრამ ესე მალე თუ მოხდებოდა, ნაღდათ არ ველოდი. ანუ ძალიან მოულოდნელი იყო დღეს გათავისუფლება რა, არ ველოდი. ემოციები ძალიან ძაფრია და ჯერჯერობით აი ბოლომდე თავს ვერ უყრი. სიტყვებს პირველ რიგში მინდა ძალიან დიდი მადლობა გადაუხადო პრეზიდენტს ესეთი აქტისთვის. გიორგი, იცოდით თუ არა რომ მიმართა უკვე თქვენმა ოჯახმა? როდის მიმართა ეს თუ იცოდით და თუ ელოდით რომ მეორე დღესვე მოხდებოდა თქვენი შეწყალება? ვიცოდი მშობლებისგან, ვიცოდი რომ ის ჰქონდა შეტანილი განცხადება, მაგრამ ესე მალე თუ ეგრევე მოხდებოდა, ნაღდათ არ მეგონა რა. მე რაღაც სან ტექნიკური ისენი იყო იქ განაჩენი რაღაცა ისეს და მეგონა რომ ნუ ერთი 10 დღე მაინც დაჭირდებოდა. მაგრამ იმედი გქონდათ რომ შეგიწყალებდათ ქალბატონო? კი, არა, იმედი მქონდა, კი, ცხადი. გიორგი, აი ამ ბრალზეც უნდა გკითხოთ და განაჩენზე 4 წელი, ელოდით თუ არა რომ 4 წელს მოგისჭიდნენ და უკავშირებთ თუ არა ამას ერთი მხრივ თქვენს სამოქალაქო პოზიციას და მეორე მხრივ იმას რომ თქვენ იბრძოდით უკრაინაში და მათ შორის მონაწილეობდით ძალიან მნიშვნელოვან სპეცოპერაციებში? კი, ცხადია უკავშირებ, ანუ ზუსტად ვიცოდი პრინციპში რომ სადღაც დაახლოებით ეგრე მომიჯინა, მშობლებსაც უთხარი და მეგობრებსაც რომ სადღაც 4-5 წელს ველოდებოდი რომ მომიჯინა, ანუ წინასწარ მზად ვიყავი მაგისტვის და ზუსტად იმიტომ რომ ეგეთი პოზიცია მაქვს და ასე შემდეგ, ხო? თქვენი სიტყვაც, რაც თქვით ბოლო პროცესზე, ყველამ მოისმინა კამერის დაზიანებასთან დაკავშირებით. კიდევ ერთხელ გკითხავთ აი იმ მომენტს, თუ გაიხსენებთ, რა იყო მაშინ თქვენი мотиваცია? ანუ იმ, ნუ ეს ხო ცხადია, ანუ როგორც ყველასი იმ მომენტში და იმ დღეებში რა, ანუ ჩვენი ქვეყნის კეთილდღეობა არის мотиваცია მთავარი და მე მგონი მაგიტომაც, ანუ ეს საჟელი არ იყო პროპორციული იმისა. ასე იყო და შესაბამისად ვფიქრობ ამიტომ შემიძღალი პრეზიდენტი. მადლობა. მადლობა თქვენ. თქვენ უსმენთ გიორგი შანიძეს, რომელიც თავისუფალია, ის უკვე მის საცხოვრებელ სახლში იმყოფება. გიორგი შანიძე არის რუსული კანონის წინააღმდეგ გამართული აქციების ერთ-ერთი მონაწილე, რომელიც დააკავა შინაგან საქმეთა სამინისტრომ. თავდაპირველად მას ედავებოდნენ სათვალთვალო კამერების დაზიანება, შემდეგ კი დაამატეს კანაფის მოყვანის ბრალი და მას ორშაბათს 4-წლიანი პატიმრობა მიუსაჯა თბილისის საქალაქო სასამართლომ. საქართველოს პრეზიდენტს გუშინ მიმართა შანიძის ოჯახმა შეწყალება ის მოთხოვნით და სალომე ზურაბიშვილმა დღეს უკვე დააკმაყოფილა ეს მოთხოვნა. გიორგი შანიძე ასევე არის ადამიანი, რომელიც იბრძოდა უკრაინის ომში და მონაწილეობდა არაერთ მნიშვნელოვან სპეცოპერაციაში, მათ შორის ზმეინის კუნძულზეც.